the first independent intelligence agency. Refined but brutal. Civilized but merciless. Ქართული ცეკვის ელემენტები მსოფლიო კინემატოგრაფიის ასპარესზე მოხვდა. Ანსამბლ რუსთავის მოცეკვავე ლაშა მძინარაშვილი ამერიკულ-ბრიტანულ ბლოკბასტერში The Kingsman გადაიღეს. Kingsman-ი მარველის კომიქსია, რომელიც ჯაშუშების სააგენტოს შესახებ მოგვითხრობს. Კომიქსის მიხედვით უკვე ორი ფილმია გადაღებული, სადაც მონაწილეობდნენ ცნობილი ვარსკვლავები, როგორებიც არიან კოლინ ფორტი, სამუელ ელ ჯექსონი, ჯულიანა მური და მაიკლ კენი. ამჯერად 20th Century Fox-ის კინოსტუდია კომიქსის პრიქველს გვთავაზობს, სადაც მოქმედება პირველი მსოფლიო ომის დროს ვითარდება. Filmis mesame natsilis gadagebebistvis kinostudiam 414 milioni dollari gamoqo. Kinosuratshi araert tsnobil varsklavs vikhilavt. Tavar roles Oscaris nominati Ralph Fiennes asrulebs. Filmis rejisori ki Matthew Vaughn-ia. Lasha Mdzinarashvili msakhiobis ris Aifensis dublioria. Kholo filmis sabrzolo scenebi sadats kartuli tsekvis motivebs vikhilavt, storet Lasha Mdzinarashvilis dadgmulia. Filmis premiera 2021 წლის მარტში გამართება, მანამდე კი ლაშა მძინარაშვილი მოგუყვება, როგორ მოხდა ჰოლივუდის ვარსკვლავების გარემოცვაში და რატომ დაინტერესდა ჰოლივუდი ქართული ცეკვის ელემენტებით. მოგესალმებით ლაშა. გამარჯობათ. როგორ მოხდით პირველ რიგში მსხვილი ჰოლივუდის ფილმის კოპროდუქციაში? მოხედრა მოხდა ესეთი მოულოდნელი ამბით, რომ ჩემი მეგობარი რეჟისორი არის, დავით ხუბუა დამიკავშირდა. Да, შემომთავაზა ასეთი მსხვილ ბიუჯეტიან ფილმში მონაწილეობისთვის. Რომელ სახეობებთან ჰქონდათ საერთო სცენები? Საერთო სცენები მქონდა Ralph Fiennes-თან, პირადი ბრძოლები მაქვს მასთან, ასევე Jaime Hansous-თან, Rhys Ivans-თან შეხება იმიტომ მქონდა თან სცენიდან გამომდინარე, რომ ვასწავლიდი იმ ილეთებს, იმ ქართული ილეთებს, რასაც მე იყვაკეთებდი. Да, კვირაში დაახლოებით ორჯერ 45 წუთი მქონდა პირადად მასთან, რომ გაკვეთილები ჩამეტარებინა ქართული ცეკვების. ერთხელ იყო ეგეთი ის, რომ ანუ ისე ვიტყვი რა. 45 წუთი იღებდნენ Rhys Ivans. ეს Rhys Ivans ხო იცით რომელია? ნოტინგჰილში რო არის. აი ეგეთი არის ზოგადად ცხოვრებაში რა, ესეთი ფაფხურაა რა და 45 წუთი იღებდნენ 10 წუთიან თუ 5 წუთიან სცენას და რო შევედით, მე რა ჩვენ იგივე უნდა გაგვეკეთებინა, ოღონდ იქ იმასთან ერთად რო ის სიტყვებს ან რაღაცას ამბობდა, თან ჩვენ უნდა გვებრძოლა გვეცეკა, ანუ მთელი ამბები იყო რა. Და დაახლოებით ამას ჭირდებოდა, ნუ 1 საათამდე ეს ყველაფერი ჩატეულიყო და მე დაბაჩანამ გადავიღეთ ზუსტად 20 წუთში ეგ ყველაფერი და კალიდორი გაგვიკეთეს, ვინც იღებდნენ რა, მთელი სტაფი, ვინც იყო ტაში უკრავდნენ, იტო ყინვაში რო დგანან. წარმოვიდინე ყველანი და ან მაგარი იყო. Your reputation precedes you. თვითონ ჰოლივუდმა რატომ გადაწყვიტა, რომ ეს ელემენტები სჭირდებოდა ფილმში? Როგორც ვიცი, ეძებდნენ ფოლკლორული ცეკვის ელემენტებით, რომ გაეფორმებინათ საბრძოლო ხელოვნება და სხვადასხვა ქვეყნები იღებდნენ ფოლკლორული ცეკვებით მონაწილეობას. Да, აირჩიეს ქართული ცეკვები, იქიდან გამომდინარე, რომ უფრო ისეთი ცეცხლოვანია და მეტი საბრძოლო ილეთებს შეიცავს. Там სცენების ქორეოგრაფი მე გახლავართ. Საბრძოლო სცენები, სადაც ვიწევს ცეკვასთან ერთად ბრძოლის სცენების გადაღება, დავდგიმე და მომცეს ერთი კვირა თავიდან გამოსაცდელი პერიოდი, რომ ეს ყველაფერი მე მათთვის მეჩვენებინა. Matthew Vaughn-ი არის ფილმის რეჟისორი. Да, Клаудия Шиферი მისი მეუღლე, რომელიც უნდა მოსულიყო და ვენახე მე და ენახა ეს სცენები, რაც მე დავდგი. Და ძალიან მაგარი დღე იყო ეგ, როდესაც გვესტუმრენ ორივე. ჩემთვის უფრო ნაცნობი კლაუდია შეფერი იყო ვიდრე მათიუ ვონი. მოვიდნენ, ნახეს ეს ჩემი შესრულებული ცეკვები ბრძოლით და იყო რაღაც წამიერ სიჩუმე და ამ კაცმა ტაში დამიკრა და ინგლისურად თქვა, რომ ძალიან აღთოვანებული იყო ჩემი ამ სცენის ნახვით და იმ ღამესვე მომივიდა წერილი, რომ კეთილი იყოს თქვენი მოგზანება Kingsman-ში და ვართ ბედნიერები, რომ თქვენთან გვიწევს მუშაობა. Reputation is what people think of you.
you are. Armed and ready. Repetitiebi beuri dakjirdat amistvis an dublebi shesruleba msakhiobebtan mushaobis protsesshi. Repetitiebi mimdinareobda daakhlovebit 2 tve. Marto repetitiebi da dilis 8 saatidan sagamos 6 saatamde viqavit am pavilionshi sarepetitsio gankutruli dro iqo es kholod 1 saati konda shesoneba da ძალიან მძიმე იყო ჩემთვის ამ ყველაფრის გაძლება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მე ვარ მოცეკავე და იქ მიწევს მე კასკადიორობა, მიწევს ილეთების კეთება ბრძოლის, რაც მე არ ვიცოდი და არ მქონია მაგის გამოცდილება და მომიყვანეს პედაგოგები, მომიყვანეს მწვრთნელები, ვინც მავარჯიშებდნენ მე ამ ყველაფერზე. Და ძალიან შრომატევადი იყო და ისეთი იყო რა რაღაც ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ პირველად რაღაც შეხება მქონდა ამასთან და სხვათა შორის როგორც მათ მითხრეს ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამომივიდა. მეგობარიც მიიწვიეთ სუხიშვილებიდან, ხო? ძალიან რთული სამუშაო ხვდა წილად მე. რასაც მე მარტო ვერ ვიზავდი, იმიტომ რომ მე ვარ მოცეკავე, ანუ სიმაღლეს აქვს აქ ცეკვაში მნიშვნელობა, იმიტომ რომ მაღალი მოცეკავეები, სიმაღლით მაღალი მოცეკავეები სხვა დონეზე ცეკავენ, ტექნიკური ცეკვას რაც შეეხება და იქ იყო კიდე ტრიუკები, ეგრეთ წოდებული ტრიუკები გასაკეთებელი, ანუ ჰაერში ბრუნებიდან მუხზე დაცემები, რაც ჩემს სიმაღლე მოცეკავეს ზოგადად არევალება და ამ ყველაფრის მაღალ პროფესიონალი არის ბაჩანა ჭანტურია, რომელიც ჩამოვიყვანეთ უკვე ჩვენთან და უკვე ბაჩანასთან ერთად ძალიან გავძლიერდი. და თუ იცოდნენ თვითონ რა იყო საქართველო, ან რომელი ქვეყნის ილეთებს ასრულებდნენ? არ იცოდნენ. რამოდენიმე მსახიობმა იცოდა, მაგალითად რის აივანსმა არ იცოდა და მოუყევი ყველაფერი და აუხსენი ტერიტორიულადაც და გეოგრაფიულად სად მდებარეობდით, ჩვენი მენტალიტეტი როგორი ქონდა და ასე შემდეგ. ეგონა რომ საბჭოთა კავშირის მოყოლებული ეხლაც ვითვლებოდით მათთან და მომიწია დამტკიცება იმის, რომ ჩვენ განსხვავებული და სხვა ქვეყანა ვართ და ჩვენი ტკივილებიც უთხარი, რომ ჩვენი ქვეყანა ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ჩემთვის ცოტა რთულია ამ ყველაფრის მერე მისი დუბლირების გაკეთება და როლში შესვლა როგორც რუსი რასპუტინის. როგორც ვთქვი, რალფმა იცოდა საქართველოს შესახებ, ხო? რალფაინსი ნამყოფია საქართველოში, კინოფესტივალზე იყო ჩამოსული და მას ძალიან გაუხარდა, რომ ჩვენ ვიყავით საქართველოს და მე და ბაჩანას ძალიან თბილად გვიღებდა, სულ და გვეფერებოდა რაღაც ძალიან ისე მამასავით და ყველანაირად გვერდში გვედგა. თქვენ თვითონ არჩევდით ყველა მოძრაობას, რომელ სცენაში რა უნდა ყოფილიყო? აი ტრეილერშიც რომ უყურებთ, ყველა აი თუნდაც ფარი საფარება არის, ყველგან ჩანს ეს ქართული საბრძოლო ელემენტები, ხო? კი, მე თვითონ ვარჩევდი, მაგის თავისუფლება მომცეს, იმიტომ რომ ამავდროულად ანუ შემსრულებელი სტანდ პერფორმერი ესე ქვია, მოცეკავე და ქორეოგრაფი ვიყავი ამ ერთდროულად ამ პროექტში და ესე იგი ყოველ დღე იცვლებოდა. ეს ძალიან შრომატევადი იყო და ცოტა მძიმე იყო ჩემთვის, იმიტომ რომ რაღაცას როდესაც დავდგავდი, დავხვეწავდი, მივიყვანდი იქამდე, რომ ეს უნდა უკვე გადაეღოთ, მოვიდოდნენ და მეუბნებოდნენ, რომ მოდი აი უფრო მოდი აბა სხვა რამე მოვძებნოთ და ამან მერე დამანახა ის, რომ აი ესე ძებნა ძებნაში, იმიტომ არის ხარისხი მათი მაღალი, რომ არ გმოყოფილდებიან კარგით, უნდათ საუკეთესო გაკეთდეს და მეც ეს ყველაფერი დავინახე და ამ ყველაფერმა მე შედეგი რა თქმა უნდა გამოიღო და ეკრანებზე ნახავთ მე საამაულოთ ამ ყველაფერს. გეგმები თუ გაქვთ სამომავლოდ, ან ველოდებით პრემიერას და მე შეიძლება გამოჩდეს რამე შემოთავაზება მსგავსი, თქვა და ამავე მიმართულებით? კი, აი როგორც ვიცი, პრემიერის მერე უფრო ინტერესდებიან იმით, ვინ იმუშავა, ვინ შეასრულა, ვინ იყო ქორეოგრაფი. თან ამავდროულად მეც და ბაჩანაც უკვე 20th century-ის ბაზაში ვართ და ნუ თუ დაჭირდათ ჩვენაერი ადამიანები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კმაყოფილები დარჩნენ, როდესაც გადაღებები დამთავრდა და
ჩვენ პროდაქშენს მადლობის წერილები გამოუგზავნეს იქიდან. Ჯილდოებიც ჰქონდა, პრემიებიც მოგცეს იმისთვის, რომ ძალიან თავდადებულად ვიმუშავეთ და იმედია ამას შედეგი მოყვება. ნახოთ, დავინახოთ მომავალში. Იმედი მაქვს, ის ხედავთ, ჩვენია დაველოდოთ პრემიერას და ნახოთ ფილმი, სადაც მონაწილეობთ თქვენ.